სულ ცოტახანში ნაციონალური ბალეტის თაყვანის მცემლების საუკუნის პროექტს სუხიშვილებისგან მიიღებენ. ეს უკანასკნელი კომპანია სილკნეტთან ერთად ახალ პროგრამას სახელწოდებით რამიშვილები აკეთებს, რომელიც დიდი ნინო რამიშვილის ხსოვნას მიეძღვნება. ინოვაციური პროექტი, რომელიც თავის თავში ფოლკს და მოდერნისტულ ბალეტს აერთიანებს, საწყის ეტაპზეა. Თავი იდეა კი მასია, რომ ქალბატონ ნინო რამიშვილი იყო დიდი ნოვატორი. თავისთავად იყო ძალიან თანამედროვე, ხედვა ჰქონდა, იყო მოდერნიზმის ძალიან დიდი თაყვანისმცემელი და ეს მარცვლები, აი თანამედროვეობის და იმ პერიოდის, აი რასაც ქვია თანამედროვე ცეკვა და მოდერნიზმი, რასაც ვეძახით ხო, იმ პერიოდში 40-იან წლებში უკვე დაიწყეს ილიკომ და ნინომ ამაზე მუშაობა. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ სუხიშვილები და სილკნეტი ერთობლივ პროექტს წარმოადგენს. ამ პროექტს დავარქვით რამიშვილები და ეს იქნება სრულიად ახალი მოდერნი ბალეტი, შეიძლება ეს იყოს ფოლკ, ჯაზ, ბალეტი, ეს არ ვიცი ხარ ტერმინი მოუძებნო ამას, მაგრამ ეს იქნება სრულიად ახალი სიტყვა. კომპანია, რომელსაც მე წარმოვადგენ, სილკნეტი ყოველთვის ღია, გახსნილი არის ინოვაციისათვის, სიახლისათვის, ექსპერიმენტისათვის. სწორედ ეს პროექტი, რომელსაც დღეს წარმოვადგენ რამიშვილები, ეს არის თანამედროვე ქორეოგრაფიის ნიმუში. პროექტი აი ახლა არის შექმნის სტადიაში და სწორედ ამაში ჩვენ ვართ დღეს ნაციონალური ბალეტის და მისი ქორეოგრაფის ილიკო სუხიშვილის და ნინო სუხიშვილის მხარდამჭერები. რამიშვილები არც სუხიშვილების ცნობილი პროგრამის, არც ასას და არც თანამედროვე დადგმების მსგავსი იქნება. ექსპერიმენტი მოდერნისტული დენს და მუსიკალური მიმდინარეობების ჩამოყალიბებას ისახავს მიზნად. მუსიკაზე ანსამბლის ორკესტრთან ერთად ილიკო სუხიშვილი მუშაობს. ჩემთვისაც საინტერესოა და ახლა მიდის აწყობა, აი აგება მისი რა ქვია ჩონჩხის რაღაცა, რომ კონცეფცია გვაქვს. Убралот ეხა მუსიკაზეც პარალელურად მინის მუშაობა, კოსტუმებზე პარალელურად მინის მუშაობა, რა თქმა უნდა, სადადმო ხარეს მინის მუშაობა და უკვე ცნობილია, რომ რამიშვილების პრემიერა თბილისში გამართება და შემდეგ პროგრამა საქართველოს დიდ ქალაქებს მოივლის. თუმცა ჯერჯერობით ყველაფერი მზადების პროცესშია. ანსამბლს კი წინ ხანგრძლივი საგასტროლო პერიოდი ელის. ჩვენ ზუსტად არასდროს არ ვიცით ჩვენი გეგმები. შესაბამისად, არც ის არ ვიცით, როდის იქნება ეს პროექტი მზად. ანუ ეხლა დავიწყეთ მუშაობა და ვეცდებით რაც შეიძლება ჩქარიღოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სურპრიზი იქნება და ესე ერთად ყოველთვის გაკეთება არ შეიძლება. ჩვენი ცხოვრების ტემპი, სამუშაო შემოქმედებითი ცხოვრების ტემპი, სულ ეს არ არის, რომ მხოლოდ ეხლა ვარ დატვირთ. სულ დატვირთულები ვარ და სულ აი რამოდენიმე საქმეს პარალელურად ერთად ვაკეთებთ, ამიტომ ეს ჩვენთვის ახალი არ არის აი ამ ხრივ. როგორც Music Box-ის მაყურებელმა წინა სიუჟეტებიდან იცის, სუხიშვილები საგასტროლო ტურნეში შემოდგომამდე მიემგზავრებიან, თუმცა პარალელურად ისინი ახალ პროექტზეც იმუშავებენ. ჯერჯერობით არაა ცნობილი რამიშვილების დღის შუქზე გამოსვლის თარიღი, თუმცა გეტყვით იმასაც, რომ ეს უკანასკნელი ქართული ხელოვნების სივრცეში ახალ სიტყვას იტყვის.